Politicori băulene bisepit centrșii, dreșat să calco să samartlo, moixem o samartle Gheorghe Arevadze, Mihail Saakashvili, stui să așchiales cadavre de bisuam, gomlo bazaim, șchela dan, însă bismi uchadavat procesi monetele obarmi uria ex-prezident, romalist distanțiu chartua sitxovda. Mondevno schtoma odsta or dekembers ca imarte bastolet eș drum isam o samartle pe intențiu sam să cursim stui srom clinici dan copili prezident is distanțiu uri monetele oba uzrunul cos, de Saakashvili să advocata bismert zardgeneli sa medicină dascuna bide documentația șei saos. Saubaria empatie Mir ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნაზე და სახალხო დამცველის მიერ მოწვეული ექიმთა კონსილიუმის შეფასებებზე, რომელთა გასაცნობად პენიტენციური სამსახური ერთ თვეს ითხოვდა. დღევანდელმა პროცესმა აქციის ფონზე ჩაიარა. Უკვე მეორე ერთი წლის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილმა შიმშილობის გადაწყვეტილება მიიღო. Თუმცა ამჯერად პოზიცია რამდენიმე საათში შეცვალა და პროტესტის ამ ფორმაზე უარი თქვა. Შიმშილობის დაწყება მას შემდეგ სურდა რაც პენიტენციურმა სამსახურმა. Პროცესზე მისი დისტანციური ჩართვა ვერ უზრუნველყო. Ერთი წლის წინ ის უკვე შიმშილობდა 50 დღე. Მაშინ მოთხოვნა ბუნდოვანი იყო. Დღეს დაანონსებული შიმშილობის მიზეზი კი თითქოს უფრო გასაგები. Თუმცა როგორც ადვოკატი განმარტავს, სჯავრდებულმა გადაწყვეტილება ევროპარლამენტარების მოწოდების ფონზე შეცვალა, მისი ეს ნაბიჯი ხელისუფლებას მის საწინააღმდეგოდ არ გამოიყენებინა. Am zis de trei europarlamentari, parlamentari, bistroni s-au pus uze, șeț cu teșim și luba, mathoisrom, am așa eleba da azi, nu sunt misi procesi, oar copitati mă kmedos misak meze, tchoves, da, au tchoisrom, am tchoni s-au pus uze, ma șeț cu teșim și luba, da, ghide, gargiro, ese gargi, tatole, ese om, sunt sase piloganacine. Mihail Saakashvilis ხელმეორედ შიმშილობის გამოცხადებას და შემდეგ ისევ პოზიციის შეცვლას წინ უძღოდა პროცესი, რომელზეც ექიმის გადაწყვეტილებით მიხეილ სააკაშვილის ტრანსპორტირება ვერ მოხდა. Ასევე პენიტენციურმა სამსახურმა ვერ უზრუნველყო დისტანციური სხდომის ტექნიკურად გამართვა. Რისი მოლოდინიც მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებს სწორედ დღეს ჰქონდათ. პენიტენციური სამსახური იმასაც მიუთითებდა, რომ სამედიცინო დოკუმენტაციის გასაცნობად მათ ჯერ კიდევ დრო ჭირდებოდათ. Ეს კი არც ადვოკატისთვის, არც სასამართლოსთვის მისაღები არ აღმოჩნდა. Ratom ar muhta patimis chatva. Uvese ne batkhen chatva bikhteba sasamartos khomevshi makanidan, kuchidan, avitskhan darvazobshi da tsvagan an nebismeri situatsiidan uertvebit advokatebi. Am etapte klinika uramachi specialur intensiv samsakhuts ara shesamars teknikur mtskhodobobis tsore anizezidan gamondinare da mjardobul sasamartlo protsesze chatva. Სასამართლო პროცესზე, სადაც მიხეილ სააკაშვილის სასჯელის გადავადებაზე უნდა იმსჯელონ, ადვოკატების მოპასუხე მხარე პენიტენციური სამსახურია. სამსახურის წარმომადგენელმა საკუთარი პოზიცია სხდომაზე დააფიქსირა, შენობის და სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიის დატოვება კი მისთვის არც ისე მარტივი აღმოჩნდა. გარეჩეკრებილი მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლებს შეძახილებით დახვდნენ და ადგილის დატოვების შესაძლებლობას არაძლევდნენ. Mona! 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 Vidret Pilisi sakalako sasamartloshi sxdoma imarteboda sasamartlos mimdebare territoriaze natsionaluri mozdraobis liderebs da mart mkhardamjerebs klav samokmedo gegmebze uzevda tsaubari im gegmebze rats im shemtkhovashi ganxortseldeba tuki sasamartlo matvis miugebel gadatsqotilebas miigebs da saakashuls ar gaatavisuflebs mosolodneli saprotesto aktsiebi madgan arakhalia magram natsionaluri mozdraobis deputatebis misamartit mandatebis datovebis mititeba nika meliasgan dges nambulat siakhle iqo deputatema opozitsiidan parlament ჩი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ იქ გაჩერება არ გაჩერების საკითხის გარშემო იმის და მიხედვით ადამიანს გამოუტანენ სასიკვდილო განაჩენს თუ არ გამოუტანენ სასიკვდილო განაჩენს ცოტა მეტად რომ შევწუხდეთ აი აქ და ცოტა მეტნი რომ ვიყოთ ამ ადამიან და მარტო კაკუნი არ იყოს კომპიუტერთან ბევრად უკეთესი იქნება ნაციონალური მოძრაობა დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება ცდილობს მიხეილ სააკაშვილი დამალოს, რათა საზოგადოება მის ვერ ნახოს. Ამ ფონზე კი მიუთითებენ იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილს და მის რეალურ მდგომარეობას თავადაც ხედავენ. ნაციონალური მოძრაობის პოლიცეპჭოს თავმჯდომარე და ასევე მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი პასუხობენ იუსტიციის მინისტრის იმ განცხადებას, რომლის მიხედვითაც მიხეილ სააკაშვილი შესაძლო მდგომარეობის დასამძიმებლად სიმულაციასაც მიმართავდეს. Mihail Saakashvili-ს ჩვენება არ უნდა და დღეს კიდევ ერთხელ დაინახა ქართულმა საზოგადოებამ და საერთაშორისო საზოგადოებამაც დაინახა. Მისი ჩვენება არ უნდა, იმიტომ რომ ის არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. Მე გახდით მასთან გუშინ წინ
ai წარმოუდგენელი სურათი დამხვდა. Შერეგილებში არის ამნარი კარგი ისა დაანებო ნამბრეგაძეებმა უიცენ ნამბრეგაძეებმა სულელული აპარაკი თქვა. Ეხლა როგორ ჩვენ თვითონ ვითხოვთ კადრები მოგვეციც თქო. Კადრები მოგვეციც თქო და გაასაჯაროს თუ რამის გასაჯაროება უნდა დაგვანებოს კაცო თავი ასიმუქრებო კი რა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ახლა შიდა პარტიულ არჩევნებს ელის. Არჩევნებს 4 ოფიციალური კანდიდატი ყავს და მათი ერთად ხილვა სწორედ მიხეილ სააკაშვილის სასამართლოს ხდომების პარალელურად სასამართლოს ეზოშია შესაძლებელი. Როგორც ჩანს, მათი შიდა პარტიული არჩევნების პიარ კამპანიის განუყოფელი ნაწილია კიდევ ერთი გეგმა. მიხეილ სააკაშვილის გარშემო დასაგეგმი აქტივობები. Ხედავთ რომ 1 კილომეტრი უჭირთ ადამიანის მოყვანა და ვიზუალურად გამოჩენა, შესაბამისად საზოგადოება კარგად ხვდება რომ კარგად რომ იყოს პრეზიდენტ სააკაშვილი, მას არ დამალავდნენ. Მნიშვნელოვანი რომ ის ადამიანები საზოგადოება გაერთიანდეს მიუხედავად მათი პერსონალური დამოკიდებულებისა მიხეილ სააკაშვილის მიმართ. გაერთიანდეს ამ საკითხის გარშემო და ვაჩვენოთ ასევე ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ გავერთიანდეთ. მე ჩემ მეგობრებთან ერთად მაქსიმალურად შევეცდები უახლოეს დღეებში გამოვაცხადო კონკრეტული გეგმა თუ როგორ დავიწყებთ უწყვეტ აქციებს და რა სად იქნება ეს აქციები, რა ფორმატით, სხვა უბრალოდ ახსნა იმაზე საუბარი ეხლა დავველოთ სასამართლოს, რას უნდა დავველოთ? ბრალდებების მთავარი ადრესატი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ახლა პენიტენციური სამსახურია, რომელიც თითოეული ამ ბრალდების მიუხედავად საკუთარ პოზიციებს მყარად იცავს და დარწმუნებულია, რომ უწყება ყველაფერს აკეთებს პატიმრის ჯანმრთელობისთვის და მასთან დაკავშირებული თითოეული ინფორმაცია საჯარო და გამჭვირვალეა. ამ პროცესის მთელი არწი მდგომარეობს იმაში, რომ სასამართლომ ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს ამ საკითხთან დაკავშირებით და სამინისტრო, რა თქმა უნდა, როგორც აქამდე გააგრძელებს მისი უფლებების სრულად დაცვას, მას არც ერთ ეტაპზე არ შეფერხებია უფლებების დაცვა. მიხეილ სააკაშვილის სასჯელის გადავადების მომდევნო სხდომა 22 დეკემბერს 11 საათზეა ჩანიშნული, თუმცა უზრუნველყოფს თუ არა კლინიკა და პენიტენციური სამსახური მის დისტანციურ ჩართვას ჯერ უცნობია. ალტერნატივის სახით არ არის გამორიცხული მოსამართლე თავად მივიდეს კლინიკაში და სხდომა იქ ჩაატაროს.